ალვინა, ვართანია, თბილისის მერს დახმარებას სთხოვს. ქალი, რომელსაც 25 წლის ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის მქონე შვილი ჰყავს, ამბობს, რომ დახმარების ნაცვლად სამგორის გამგეობიდან უარით გაისტუმრეს, თანაც ძალის გამოყენებით. და ეს მისი თქმით პირველი შემთხვევა არ არის. ქალი ამბობს, რომ ვერ მუშაობს, რადგან შვილს მარტო ვერ ტოვებს. ალვინა, ვართანია 25 წლის შვილთან და ომის ვეტერან ძმასთან ერთად ორ ოთახიან სახლში ცხოვრობს, სადაც წვიმის დროს წყალი ჩადის. არ აქვს ღუმელი და ყოველ დღეს საკვებისთვის იბრძვის. გამგეობა არის იმისთვის, რომ ყველა გაჭირებულ ხალხს ყურადღება მიაქციონ და დაეხმარონ ყველას. ყველა ცოდვები ვარ ჩვენა. ხოდა ამათ რო არ ესმის, ესე იგი კარგად ცხოვრობენ და იმიტომ არაფერი არ დამერიცხა და კიდე მე მუქრებიან და მიყვირიან და ბაბშე არ ვიცი რა, როგორ ცუდად მექცევიან ამათმა. აი კახი კალაძეს ახალზე რამდენჯერ დავწერე მე. ხო და ეს აგზავნიან სამგორის რაიონს გამგეობაში და ამათმა მერე უარს ამამზადებენ.